კოალიცია ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერი ზვიად ძიძიგური დმანისის რაიონის სოფელ კარაბულახის მოსახლეობას შეხვდა ადგილობრივების ინფორმაციით სოფლის მიმდებარე საძოვრები კარაბულახის საკრებულოს თავჯდომარემ ორგუ ჯანგირმა მიითვისა და ადგილობრივებს მიწით სარგებლობას უკრძალავს. სოფელ კარაბულახის მცხოვრებლები სასმელი წყლის უგზოობისა და ადგილობრივი ამბულატორიის პრობლემებზე საუბრობენ. დმანისის რაიონში, სოფელ კარაბულახში ისევ მიწების პრობლემა, ისევ გაურკვეველი ბობოლები, რომლებმაც მიწები წაიღეს სოფლის, ისევ უწყლობის პრობლემა და აქ აზერბაიჯანელები ცხოვრობენ ძირითადად და ისინი ამბობენ, რომ სასმელი წყალი მათ პრაქტიკულად აქვთ იმდენად დანაგვიანებული, რომ ქვეწარმავლები დაცურავენ იმ წყალში, საიდანაც ისინი სასმელ წყალს ღებულობენ. ადრე ჰქონდა 1500 ჰექტარი საძოვრები, საკრებულო მწაგვართვა 500 და სხვადასხვა რაიონებზე ყიდის, ჩვენი საქონელი კი შიმშილობს. არ ვიცით საწავიდეთ, ვის მივმართოთ. სოფელში გვაქვს ასევე წყლის პრობლემაც, არავინ ყურადღებას არ გვაქცევს, თუ არის საშუალება დაგვეხმაროს ვინმე.